მოგესალმებით, ჩემო კარგებო. კეთილ დღეობას გესურვებთ. დღეს გთავაზობთ საჯარო გაშლას, მისი ფარული ფიქრები ჩემზე. ანუ რას ფიქრობს ეს ადამიანი რეალურად თქვენ შესახებ. ამისათვის თქვენ უნდა ჩაიფიქროთ სამი შესაძლო ვარიანტიდან ერთ-ერთი და დაელოდოთ პასუხებს. პასუხები აიტვირთება ამავე ვიდეოს კომენტარებში. ღამის 12 საათის შემდეგ. მაშინ ასე. რას ფიქრობს სინამდვილეში ჩაფიქრებული ადამიანი ჩემზე? მეორე ვარიანტი. რას ფიქრობს ჩემს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი სინამდვილეში ჩემზე? და მესამე ვარიანტი. რას ფიქრობს სინამდვილეში ჩემს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი ჩემზე? მაშასე. პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი და მესამე ვარიანტი. ასე გავასწოროთ, რომ კარგად გამოჩნდეს. ო, მესამე ვარიანტი. გაგვიგორდა? გვეურჩება. მოდი დავსაჯოთ და ვერჩიოთ ესეთი. მესამე ვარიანტი. მაშასე დაველოდოთ პასუხებს ღამის 12 საათის შემდეგ. რას ფიქრობს ჩემს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი სინამდვილეში ჩემზე? დროებით.